პრობლემები ნამდვილად იყო წყლის წყალთან დაკავშირებით, მაგრამ გამოსწორდა. თლად არ არის აღდგენილი ბოლომდე, მაგრამ არის წყალი. ეხლა შეიძლება დასვენება. ისე უნდა ყოფილიყო ყველაფერი მწყობში, რომელიც არ დაგხვდა კომფორტი. ასე რომ ეხლა შეიძლება უკვე. ნელა-ნელა აღდგა ყველაფერი და არის ნორმალურად ყველაფერი. თოვლი არ იყო რომ ჩამოვედით 1-2 დღეა გავიდა დღეს გავიხარეთ პირველად. სხვა მხრივ რა ვიცი. ჩაულებრივად როგორც ყოველ წელს ხდება ხოლმე, იგივე სიტუაცია დაგხვდა წელსაც ფაქტიურად. ან გაუმჯობესებული არის რამე თუ პირიქით? ნუ ინფრასტრუქტურა ცოტათი გაუმჯობესებული თითქოს არის. ნუ იქ ცოტა გზები მოწესრიგებული, მაგრამ პრობლემები არის რა თქმა უნდა. ნუ ამბობდნენ რომ წყლის პრობლემა ქონდა, მაგრამ ჩვენ პირადად არ ქონია. თქო გითხრით როგორ შეაფასებთ? რა ვიცი, ჩვენ ყმაყოფილები ვართ. ყმაყოფილი ვარ. ბაკურიანის ბავშვები წამოვიყვანეთ და კარგად ერთობიან. მომოალწეს კიდევ ჩამოვართ. რასაც მოველოდით ის არის ნორმალურია, ყველაფერი ნორმალურად არის. კარგია რომ თოვლი მოვიდა დღეს, ერთადერთი რის ნაკლებობაც იყო თოვლის ნაკლებობა. არაფერი ისეთი პრობლემა, რაღაც 2 საათი წყალი წავიდა მაღაზიაში პრობლემას ეხავს ოდი. 2 საათი და 3 საათი არაა პრობლემა ჩემთვის. სხვა კუთხით ყველაფერი მოყოფილი ხართ? კი, კი, მოყოფილი ვარ, თოვლიც მოვიდა 4 დღე, თოვლია გამოცხადებული და აი ბავშვები ხალისობენ აგერ. გამოსწორდება იმედია ეს წყლის პრობლემაც, თანარჩენით ყველაფრით კმაყოფილები ვართ. ჩვენთან ყველაფერი წესრიგში იყო სხვათა შორის. გუშინ წყალი არ გქონდა, მაგრამ დღეს დილით მოვიდა ესე. აი სერვისი როგორ მოხდა მომსახურება? მომწოს. კმაყოფილები ვართ. პრობლემა წყლის. შეგვექმნა გუშინ ძალიან ცუდი. მთელი დღე არ იყო წყალი. სხვა არ ვიცი, გუშინ ჩამოვედით და წყალი არ იყო. აი დღეს არის და შევხედოთ როგორ იქნება.